ფექაბაციკაძე გაუძღვება შრომის ბაზარი მოსაწესრიგებელია ეს განცხადება რომან კაკულიამ საქმის კურსი ეთერში გააკეთა მისი თქმით მიუხედავად იმისა რომ ბაზარზე ვაწყდებით დასაქმებულების უფლებების დარღვევას და სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა რომ ყველა უფლებები იყოს დაცული ასევე სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა რას მოიტანს დამატებით რეგულაციები ქვეყნის ეკონომიკისთვის რომან კაკულიამ მსჯელობის და მსჯელობას დაფუძნებული გადაწყვეტილების მომხრია მინიმალური ხელფასის დაწესებასთან დაკავშირებითაც ამ ხელფასის დაწესებით მოგებული ქვეყანები არ მახსოვს და მეორეს მხრივ ეხლა ესო გაზდას საჭიროებს ის რაც არის ცხოვრების მინიმუმი და ცხოვრების სტანდარტები და ასე შემდეგ ესეც უნდა უსაკითხია ესე იგი ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი განვითარების ამ ეტაპზე იმ ოქროს შუალედის პოვნა გვიწევს რომლითაც არც ბიზნეს გარემოს არ დავაზიანებთ მაგრამ აუცილებლად ვიმოძრავებთ ხელფასის ზრდის ტენდენციისაკენ ანტიდემპინგური კანონის საპარლამენტო განხილვები გადადებულია დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულიამ მიზეზებს შორის ბიზნესთან დამატებითი კონსულტაციების საჭიროებას ასახელებს კაკულია ფიქრობს რომ კანონი საჭიროა თუმცა დასათვლელი და გასაანალიზებელი ეფექტი რომელსაც რეგულაციები მოიტანს ასე კატასტროფულად არსად არ გვეჩქარება ამასთან მიმართებაში ახლა რატო გადავდოთ ეს ასეთნაირად მით უმეტეს კიდევ რომ ეს ძირითადი პრინციპები ჩვენი გამოსაგონებელი კი არ არის მოთხოვნა არის რომ ეს უნდა იყოს შესაბამისობაში ვმო-ს ძირითად პრინციპებთან და ამიტომ არის ავსაბსოლუტურად შესაძლებელი რომ ის სამი ძირითადი კანონქვემდებარე აქტი რომელიც მოკლების პროცედურებთან შემდეგ მთავრობის მიერ განსახორციელებელი რეაქციის პროცედურებთან არის დაკავშირებული თავიდანვე იქნას მოდი ასახული კანონში რომ ბიზნეს თავიდანვე მოუხსნას ჩვენ მაქსიმალურად ის დაუშვათ ზედმეტი ვნებები, რომელიც ამასთან დაკავშირებით შეიძლება ქონდეს და ამის გამო მე კიდევ ერთხელ მინდა შევკრიბო ეს ინდუსტრია და ყველა ის რისკი მათთან ერთად თავიდან გავიღო. ჩვენი მიზანია რომ სახელმწიფო ბიუჯეტში თითოეულმა მოქალაქემ დაინახოს თავისი თავი, ჰქონდეს განცდა რომ ეს მისი ბიუჯეტიც არის, რომელიც მისი გადასახადებისგან შედგება. მის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ბიუროს ხდომაზე განაცხადა, არჩილ თალაკვაძემ კომიტეტს მოუწოდა დამატებითი მსჯელვა, რა დამატებითი ღონისძიებები შეიძლება გააკეთონ, რომელიც ახალი ბიუჯეტის ფორმირების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობა შეუწყობს ხელს. საქართველოში ონლაინ პლატფორმა ყურძნის ბირჟა გამოჩნდა, როგორც საქმის კურს პროექტის ხელმძღვანელმა გიგა გოთოშიამ განუცხადა, პლატფორმა სულ რაღაც ერთი კვირაა, რაც გამოჩნდა და ვებგვერდზე თავად მევენახეებს საშუალება აქვთ დეტალურად დაწერონ, რა ჯიშის და რა რაოდენობის ყურძენი აქვს გასაყიდი, სად მდებარეობს ვენახი, რა ღირს 1 კილოგრამი ყურძენი, რა დროს უნდა მოიკრიფოს მოსავალი. მისივე თქმით, ონლაინ პლატფორმაზე დარეგისტრირება ნებისმიერ მსურველს შეუძლია და ის სრულიად უფასოა. რაც შეეხება განაცხადების რაოდენობას, ამ დროისთვის ბირჟაზე ინფორმაცია 100 მეტრ მევენახეს აქვს განთავსებული, თუმცა როგორც გოთოშია ჩვენთან საუბარში განმარტავს განაცხადების დადება არა მხოლოდ მევენახეებს შეუძლიათ, არამედ ყურძნის შეძენის მსურველებსაც. საქართველოში არადეკლარირებული ალკოჰოლური სასმელების შემოტანის ზრდას ბიზნესი აქციის გაძვირებას უკავშირებს ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი კომპანიები უკვე წლებია საუბრობენ აქციის ზრდის შედეგებზე და აცხადებენ რომ სახელმწიფოს მიერ ამ ნაბიჯის გადადგმის შემდგომ ბევრმა კომპანიამ არყის წარმოებაზე უარი თქვა და ბაზარი დატოვა. რა ხდება საქართველოს სპირტიანი სასმელების ბაზარზე, რა გამოწვევებს ასახელებენ დღეს ამ ბაზრის მოთამაშეები, რომლებსაც ერთ დროს არყის წარმოების კუთხით ბაზრის დიდი წილი ეჭირათ. თებით ანუკა ჯოხაძე გვერდება ანუკა საღამომშვიდობის. ფექა საღამომშვიდობის. რომ გადავხედოთ სპირტიანი სასმელების ბაზარს, დღეს ბევრი ის კომპანია, რომელიც წლების განმავლობაში ბაზარზე ქვეყანაში ოპერირებდა და ბაზრის დიდი წილიც ეჭირა, უბრალოდ აღარ ჩანს. ის კომპანიები კი, რომლებიც დღეს ამ ბაზარზე დარჩნენ, აცხადებენ, რომ კომპანიებმა ბაზრის წილი აქციზის გაძვირების გამო დაკარგეს. ზოგიერთმა მათგანმა ამის გამო ბაზარიც კი დატოვა. ბაზარი ისეთმა კომპანიებმა დატოვეს, როგორებიცაა სამგორი ალკო და დიონისე. აქციზის ფასი ეტაპობრივად იზრდებოდა და 1 ლიტრ არაყზე ჯერ 3 ლარი, 2015 წელს 6 ლარი, ხოლო 2016 წელს 9 ლარიც კი შეადგინა. ამან ადგილობრივი წარმოების პროდუქციის ნაკლებად ხარისხიანით და დაბალფასიანი პროდუქციის ჩანაცვლება გამოიწვია. ამ პრობლემაზე საუბრობს კომპანია გომიც, რომელმაც სწორედ აქციზის გაზრდის გამო ბაზრის დიდი წილი დაკარგა. აქციზი ეტაპურად გაიზარდა რამდენჯერმე. ჩვენი წილი ბაზარზე გომის კომპანიის საკმაოდ დიდი იყო, თითქმის 40%-მდე. ეხლა ეს რამდენჯერმე დაცემულია. როდესაც ზრდიდნენ აქციზებს, ვერ დაგვარწმუნეს იმაში, რომ ეს იყო სწორი. თქვათ რაღაცას რომ ამბობ, იქ უნდა დაამტკიცო კიდეც და უნდა დაამტკიცო ჯერ პირველ რიგში შენ ვინც ყველაზე კომპეტენტურია ამ საქმეში შემწარმოებელს, ეს იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც აი ფაქტის ახეზია. ვიყავით სხვა პოზიციებზე, ჩამოვედით სხვა პოზიციებზე. ალბათ სხვა მწარმოებლებიც ესე არიან, მარმიდა მათზე ვისაუბრო, მაგრამ ვიცი რომ უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, ზოგი დაიხურა. ჩვენს მეტი კიდე თუ ფარტხალებს ვინმე არ ვიცი.
აქციზის ზრდამ ხელი შეუწყო ბაზარზე უაქციზო საქონლის რეალიზაციასაც, რამაც ბიუჯეტს როგორც მწარმოებლები ამბობენ, დიდი თანხები დააკარგვინა. ბაზრებში და შედარებით მცირე სუპერმარკეტებში უაქციზო არყების რეალიზაცია დღესაც გრძელდება, რაც ადგილობრივ წარმოებას დიდ დარტყმას აყენებს. ბაზრებში რაღაც თუნდაც რესტორნებში რაღაც ჩამოსასხმელი აურიცხავი უამრავი ხრელი გაჩნდა ესე ვთქვათ. გაზარდი აქციზი გაზარდი წარმოება შემცირდა. მუშახელზე გადახდილი თანხა შემცირდა. ადგილობრივ მუშახელზე გადახდილი თანხა შემცირდა. საშემოსავლო გადასახადი აქედან გამომდინარე, რომელიც ბიუჯეტში უნდა წავიდეს, შემცირდა. თანხა, რომელიც მუშახელმა ვერ მიიღო, ხარჯვაში არ წავიდა ემაზე ბაზარზე, ხო? ეს თანხა რეალურად, რაც მუშახელის თანხა, გავიდა საზღვარგარეთ, იმიტომ რომ იმპორტირებული წარმოებლის მუშახელთან მივიდა რაღაცა ფორმით, ხო ასეა. აქედან გამომდინარე, აქ ბრუნვაში, მთლიან ბრუნვაში, რომელიც ყოველი ერთი ლარი 10 ლარს ნიშნავს ეკონომიკაში, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კლებადია. ჩვენ ასევე შევეცადეთ მოგვესმინა სპირტიანი სასმელების ბაზრის კიდევ ერთი მოთამაშის შეფასებაც. ეს კომპანია უშბაა, რომელსაც გომის მსგავსად ქართულ ბაზარზე ოპერირების დიდი გამოცდილება აქვს. მსგავს პრობლემებზე საუბრობს კომპანია უშბა დისტილერის გენერალური დირექტორი დიმიტრი აბესაძეც. მიუხედავად იმისა, რომ აქციზის მატებამ სპირტიანი სასმელების ბაზარზე თამაშის წესების შეცვალა, აბესაძე აქციზის ნაწილში ცვლილებებს არ ითხოვს. უბრალოდ უშბას დამფუძნებლის თქმით აუცილებელია გაკონტროლდეს ბაზარი, რათა ყველა თანაბარ პირობებში იყოს. მოკლედ, თემა საკმაოდ საინტერესოა. ამ და კიდევ ბევრ მნიშვნელოვან თემაზე მოვახერხეთ უშბას გენერალურ დირექტორთან საუბარი. მოდით ნახოთ სიუჟეტი. აქციზური გადასახადის მომატებამ განაპირობა ყველა ქართული წარმოებისთვის, რომელიც არყის წარმოებით იყო ძირითადად დაკავებული, როგორც არის გომე, როგორც იყო თქვათ სამგორი ალკო, იგივე სარაჯიშვილი, იგივე დიონისე, რომლებიც აწარმოებდნენ არახს, ძირითადად შემცირდა ჩვენი წარმოება, ზოგი მწარმოებელი საერთოდ ამოვარდა ბაზრიდან. აქციზის მომატებამ განაპირობა ის, რომ ჩვენ ნაკლებად კონკურენტუნარიანი გავხდით იმპორტირებულ პროდუქციასთან, უკრაინიდან, რუსეთიდან, პოლონეთიდან და ასე შემდეგ. ჩვენ ვყიდით თვენახევრის განმავლობაში, ეხლა იმ მოცულობა არ აქვს, ვყიდით მთელი წლის განმავლობაში. რამაც შესაბამისად გამოიწვია საბრუნავი საშუალებების შემცირება ადგილობრივ ბაზარზე და ჩვენ იძულებულები გავხდით, მაგალითად როგორც გომი, როგორც ჩვენი ასე ვთქვათ მეგობარი კომპანია გომი, ჩვენ გადავწყობილი ვიყავით უკვე სხვა პროდუქციის წარმოებაზე. დღევანდელ დღესაც გარკვეულწილად არის სავაჭრო ობიექტები, სადაც საერთოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ხდება რეალიზაცია, იგივე ალკოჰოლური სასმელის ბებოს არაყი, მიხოს ჭაჭა და ასე შემდეგ, რომელიც სერიოზულ კონკურენციას გვიწევს. ჩემი აზრით, მარტო ბიზნესი კი არ ზარალდება. ამ შემთხვევაში ზარალდება ბიუჯეტიც, რომელიც არღებულობს იმ შესაბამის გადასახადებს, რაც არის კანონით დაწესებული, ეს რაღაც შეზღუდვები რო არსებობდეს, სიტყვაზე ვთქვათ, რომ ყველა ობიექტს არ ჰქონდეს უფლება ალკოჰოლური სასმელის რეალიზაციის, ან რაღაც ნორმატივები რო ჩარჩოები რო არსებობდეს, თუ ვის და როგორ შეუძლია თქვათ აწარმოოს ალკოჰოლური პროდუქციის წარმოება. ამიტომ ისინი, ვინც ამ სფეროში არ არიან ჩართულები, ისინი მე ახდენენ დემპინგს ამაგათ ფასებისას და შესაბამისად უკვე როდესაც თქვათ ჩემი პროდუქციის თვითღირებულება და თქვათ ალკოჰოლი, რომელიც მარტივად შეიძლება დაითხოვოს და არ შეიძლება იყოს 7 ლარზე ნაკლები, 6.5-7 ლარზე ნაკლები, ხო? ისინი რომ მთლიანად წაგებაში რო არ წავიდნენ, ხო, ისინი ახდენენ ამ პროდუქციის რეალიზაციას თვითღირებულებაზე უფრო ნაკლებ ფასში. აქედან გამომდინარე, ხო, ბაზრის სიმცირიდან გამომდინარე, ინგრევა მთელი ის სტრუქტურა, რომლებიც წლების მანძილზე არის ჩამოყალიბებული. ჩინეთის საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი 2019 წლის 8 თვის მონაცემებით საქართველოსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ბრუნვა საკმაოდ მაღალია და ჩინეთი უმსხვილეს პარტნიორებს შორის მე-4 ადგილსაც იკავებს, თუმცა სტატისტიკა პოზიტიურ ტრენდს არ აჩვენებს. სალომე მეცხვარიშვილი მოგვიყვება მეტ დეტალს. სალომე, საღამოშიტებს.
საღამომშვიდობის ბექა უკვე მეორე წელია საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა ძალაშია. ეს ნიშნავს ვაჭრობას ქვეყნებს შორის სავაჭრო ბარიერებისა და გადასახადების გარეშე, თუმცა როგორც ჩანს ეს ვერ აღმოჩნდა მამოტივირებელი მხარეებისთვის. სტატისტიკას ჩავხედოთ და ნათელი გახდება რისი თქმა გსურს. მოკლედ, მიმდინარე წლის 8 თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებულია როგორც ექსპორტი, ასევე იმპორტი. ექსპორტი 8 თვეში 33%-იან კლებას აჩვენებს, იმპორტი კი 1,4%-იანს. უნდა ითქვას, რომ იმპორტის კლება ბოლო თვეებია ზოგადად ფიქსირდება და არა მხოლოდ ჩინეთთან, თუმცა რამ გამოიწვია ექსპორტის მესამედის კლება ჩინეთთან მიმართებით, ჯერჯერობით გაურკვეველია. სწორედ მსგავსი საკითხები იყო განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა კონფერენციაზე, რომელსაც ჩინური და ქართული მხარეები ესწრებოდნენ. მხარეებს კონკრეტიკაზე საუბარი დღეს უჭირთ, თუმცა ამბობენ, რომ აუცილებელია საქართველოს ცნობადობის გაზრდა ჩინეთში. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობის განვითარება იყო საკმაოდ სწრაფი. უკვე ექსპორტირებულია 6 მილიონზე მეტი ბოთლი ღვინო საქართველოდან ჩინეთში და ვიმედოვნებ, რომ ეს რიცხვები გაიზრდება. ამისთვის ყველა შანსი უნდა იყოს გამოყენებული, მათ შორის მსხვილი საერთაშორისო გამოფენები, რომელიც ხელს უწყობს პოტენციური პარტნიორების დაახლოებას. ქართული საინვესტიციო გარემო საკმაოდ მეგობრული და ჩინური კომპანიებისთვის საკმაოდ საინტერესოა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩინეთში მოძებნა მომხმარებელი, იმიტომ რომ ისინი ვითხოვენ ბუნებრივია, ასე თქვა, სტაბილურ მიწოდებაზე, ასე უკვე რაოდენობაზე მეტყოდებს. ამიტომ ეს როგორც არის გამოწვევა, ასევე არის შესაძლებლობა, რომ განავითაროთ ფართო წარმოება საქართველოში. ალბათ ეს ცნობადობის ამაღლება, უფრო მეტი უნდა გავისწოროთ ბაზარი ჩინეთის, მეტი ინფორმაცია გქონდეს მოთხოვნილებებზე და მეტი კომუნიკაცია საჭირო. მიუხედავად ექსპორტში დაფიქსირებული შემცირებისა, ზრდა ფიქსირდება ჩინეთიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების მიმართულებით. 2019 წლის 8 თვის მონაცემებით ჩინეთიდან საქართველოში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 34%-ით მეტი საერთაშორისო ვიზიტი დაფიქსირდა. ჩვენი ტურისტული კომპანია უკვე მეხუთე წელია ემსახურება ამ საქმიანობას, ჩამოყავს როგორც თქვენთვის ცნობილია ჩინეთიდან სტუმრები. ძალიან დიდი მოთხოვნა თვითონ ჩინეთიდან ძალიან დაინტერესებულები არიან როგორც ზღვის კურორტებით, ასევე მთის ძალიან მოთხოვნადია, ასევე დაინტერესებულიან ექსტრემტურებით. ყავს რა თქმა უნდა ტურისტები, რომლებიც ხარჯავენ საკმაოდ ბევრს, რაც გამოიხატება იმით, რომ თუ გინც სასტუმროების მხრივ ისინი დაინტერესებული არიან high quality სასტუმროებით, მაგრამ რა თქმა უნდა არიან სტუმრები, რომლებიც საშუალო ფენა, ასე ვთქვათ. იმისთვის, რომ გაიზარდოს ქვეყნებს შორის ვაჭრობა და ტურისტულადაც უფრო მიმზიდველი გახდეს საქართველოს ჩინელებისთვის, საქართველოსა და ჩინეთს შორის ვაჭრობის ხელშეწყობის შესახებ კონფერენციაზე დღეს ქართული კომპანიები ერთ-ერთ უმსხვილეს ექსპორტ-იმპორტის გამოფენაზე მიიწვიეს, რომელიც ოქტომბერში ჩინეთში გაიმართება და პოტენციურ პარტნიორებს ერთმანეთთან დააკავშირებს. კანტონ ფეარი არის მსოფლიოში უმსხვილესი სავაჭრო პლატფორმა, რომელიც გუანჯოუში ყოველწლიურად იმართება 1957 წლიდან. ამ გამოფენაზე წარმოდგენილნი არიან კომპანიები 200-მდე ქვეყნიდან, რაც ნიშნავს, რომ ეს კიდევ უფრო მეტი შანსია თითოეული მათგანისთვის დაამყაროს ახალი კავშირები, იპოვოს მიმწოდებლები თუ დისტრიბუტორები და გააფართოვოს არეალი. ამ გამოფენაზე დასწრება უმნიშვნელოვანი შესაძლებლობაა ქართული კომპანიებისთვისაც. საქართველოდან ჩინეთში ექსპორტზე ძირითადად ერთი და იგივე პროდუქცია გადის, ესენია სპილენძის მადნები და კონცენტრანტები, ღვინოები, ჯართი, სამედიცინო ხელსაწყოები და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება იმპორტს, ჩინეთიდან საქართველოში უმსხვილესი საიმპორტო საქონელია გამომთვლელი მანქანები და მათი ბლოკები, ბრტყელი, ნაგლინი, ნახშირბადიანი ფოლადისგან და ასე შემდეგ. გეტყვით, რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა 2018 წლის იანვრიდან შევიდა ძალაში. მადლობა სალომე ცხარიშვილს, ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტა სემეკის თავმჯდომარის თანამდებობაზე დავით ნარმანიას კანდიდატურას მხარი დაუჭირა. განხილვაზე კი დეპუტატებმა გეგმებთან ერთად სატარიფო პოლიტიკაზე დასვოს შეკითხვები კანონმდებლებს აინტერესებდათ. ენერგეტიკის სექტორში დაგეგმილ რეფორმებს რა გავლენა ექნება სამოხმარებლო ტარიფზე. როგორ გამოიყენა დავით ნარმანიამ პირველი საპარლამენტო ტრიბუნა კომისიის მოსაოდნელი თავმჯდომარის პერსპექტივიდან? ამას დავით ჯალღონე გვეტყვის. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. დიახ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი სამომხმარებლო და კერძო სექტორის განსაკუთრებით მსხვილი წარმოებლების ტარიფები იყო, რასაც დავით ნარმანიამ კომიტეტზე დრო დაუთმო. როგორც იცით, პარლამენტში ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ ახალი კანონის განხილვა იგეგმება, რაც სამომავლოდ კონკურენტული ბაზრის ახალ მოდელს განსაზღვრავს. როგორ აისახება ეს ფაქტი რიგით მომხმარებლებზე? ამის შესახებ ნარმანიასგან განმარტება მოვისმენთ. მან აღნიშნა, რომ ტარიფზე გავლენას რამდენიმე კომპონენტი ახდენს, მაგალითად, წნეხს სისტემაში დანაკარგების შემცირება ამსუბუქებს, ვალუტის გაუფრთხილება
გაუფასურება კი პირიქით უარყოფითად მოქმედებს. არის ფაქტორები, რომლებიც დადებითად მოქმედებს, ანუ ტარიფზე ზეწოლა არ ხდება, ეს არის მაგალითად თქვათ, იგივე სისტემაში დანაკარგების შემცირება, რომელზეც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ და იგივე თქვათ საინვესტიციო პროექტები, რომლებსაც ვითანხმებთ ზუსტად იმ მიმართულებით, სადაც დანაკარგები მეტია. არსებობს მეორე მხარეს ფაქტორები, რომლებიც დამძიმებას იწვევს. ეს არის ის, თქვათ, მაგალითად ელექტროენერგიის სექტორში თუ ჩვენ გენერაციის შემდგომ განვითარებაზე აქტიურად არ ვიმუშავეთ, ეს უკვე მოქმედებს და მომავალშიც, ასე თქვათ, გააგრძელებს ტარიფზე უარყოფით მოქმედებას, ესევე როგორც ვალუტის კურსთან დაკავშირებული საკითხები, ელექტროენერგიის იმპორტის და გაზის იმპორტის ნაწილში კურსზე დამოკიდებულება ასევე არის ფაქტორი, რომელიც მოქმედებს ტარიფებზე. კონკრეტულად ბაზრის ლიბერალიზაციას რაც შეეხება, როგორც იცით, უკვე დაიწყო ეს პროცესი. რიგმა მსხვილმა საწარმოებმა, მათ შორის კრიპტოვალუტების მწარმოებლებმა რეგულირების არეალი დატოვეს და ახლა არა სემეკის დადგენილი ტარიფით, არამედ საბაზრო ფასით ყიდულობენ ელექტროენერგიას, რის გამოც მათ შედარებით მაღალი ფასის გადახდა უწევთ. დეპუტატი ნინო წილოსანი დაინტერესდა, შესაძლებელია თუ არა მათი მდგომარეობის შემსუბუქება. საწარმოები, რომლებიც პროდუქციას ქმნიან და ჩვენი ეკონომიკის დიდ ნაწილს წარმოადგენენ, ისინი საკმაოდ დიდი გამოწვევის წინაშე დადგნენ. მე მაინტერესებს, როგორ ეხმარება ამ სექტორს და ამ მიმართულებას თავად კომისია, ან რას გეგმავთ, რომ შეუმსუბუქოთ. ფაქტიურად ენერგორესურსი დაახლოებით 30-დან 40%-მდე გაუძვირდათ. ვიცი, რომ მთავრობა აქტიურად მუშაობს, ასე ვთქვათ, იმ კომპანიების სხვადასხვა ხელშეწყობის პაკეტებზე, რომლებიც უკვე გავიდნენ ბაზარზე და შესაძლოა ბაზარზე ელექტროენერგიის ყიდვა მათთვის გარკვეული, ასე ვთქვათ, დამატებითი ხარჯები გააჩინა და რამაც შესაძლოა ფინანსური მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუარესოს. გარდა ამისა, ნარმანიას ენერგეტიკის სექტორში დღეს არსებულ ყველაზე დიდ გამოწვევაზე, ენერგორესურსების ზრდასთან ერთად ადგილობრივი გენერაციის ობიექტების არასაკმარის რაოდენობაზე მოუწია საუბარი. ზრუნვა და აქტიური მუშაობა იმაზე, რომ გაჩნდეს მეტი შიდა რესურსი, იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მაქსიმალური ჩართულობა საზოგადოებასა და, ასე ვთქვათ, ინვესტორ კომპანიებს შორის, რომლებსაც აქვთ ინიცირებული ცალკეული პროექტები და გაჩერებულია მოსახლეობის პროტესტის გამო. მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, პოზიციების დაახლოება და მეტი გენერაციის ობიექტების შექმნა, მათ შორის განახლებადი იქნება ის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც ყველა ერთად და აქტიურად უნდა ვიმუშაოთ. სხდომის მიღმა სემეკის წევრმა და თავმჯდომარეობის კანდიდატმა გაზის ტარიფთან დაკავშირებით ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა, როგორც იცით, წლის ბოლომდე სემეკი ახალ სამომხმარებლო ტარიფებს დაადგენს. მიუხედავად ლარის გაუფასურებისა, ნარმანია ტარიფების განსაკუთრებულ ზრდას არ ელოდება. ბუნებრივი გაზის სექტორის კომპანიებს უწევთ გეგმიური ტარიფების გადახედვა, თუმცა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით და ამ ეტაპზე არსებული მდგომარეობით ზრდასთან დაკავშირებით რაიმე სახის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული მოლოდინი არ არსებობს. ვნახოთ, ეს არის ბუნებრივი პროცესი, როცა სემეკის შესაბამისი სამსახურები ნაკეთებენ წარმოდგენილი განაცხადების შეფასებას, კალკულაციას და ამის შემდეგ ცოტა მოგვიანებით იქნება ეს საკითხი ცნობილი, თუმცა რაღაცა განსაკუთრებული ზრდა ჩემი აზრით მოსალოდნელი არ არის. განხილვას თავად ნარმანიას კანდიდატურის შეფასებების გარეშე არ ჩაუვლია. ევროპული საქართველო ნარმანიას წარსული გამოცდილების გათვალისწინებით არ აპირებს მის მხარდაჭერას. საპარლამენტო უმრავლესობისთვის კი სწორედ ნარმანიას წარსულია სანდოობის ერთ-ერთი მთავარი გარანტი. მთელი საზოგადოება ელოდება მათ შორის კომუნალური ტარიფების გაძვირებას იმ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო, რომელსაც ქართული ოცნება წნები ატარებს და რომლის ერთ-ერთი მონაწილე და თანაავტორი ბატონი დავით ნარმანიაც იყო. ამიტომ ის არის ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელსაც ჭყალებში უნდა უმადლოდეს ჩვენი საზოგადოება იმ გაძვირებულ ცხოვრებას და გაჭირვებას, რაშიც დღეს ვიმყოფებით და მისი წარდგენა სემეკის თავმჯდომარედ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან მორიგი ცინიზმია. უკვე აი ამ გამოსვლის შემდეგ არავის ეჭვი არ ეპარება, რომ ბატონი დავითი მზად არის იმისთვის, რომ უხელმძღვანელოს მარეგულირებელ კომისიას. მე პირადად მას ვიცნობ დიდი ხანია. მე მახსოვს, რომ პირველი მარეგულირებელი კომისია, რომელიც 97-2003 წელსში მოქმედებდა, მაშინ ბატონი დავითი გარკვეულ საექსპერტო დასკვნებს აკეთებდა სწორედ ტარიფებთან და ასე შემდეგ ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით.
დარგობრივ კომიტეტზე მოპოვებული მხარდაჭერის შემდეგ პარლამენტის უახლოეს სესიაზე დავით ნარმანიას კანდიდატურა კენჭისყრაზე გავადა სესიაზე მოპოვებული ნდობის შემთხვევაში, რაც უმრავლესობას ალბათ არ გაუჭირდება ნარმანიას ემეკის მთავარ სავარძელს 4 წლით ჩაიბარებს. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას. 2019 წლის პირველ 8 თვეში ქართული კომერციული ბანკების მოგებამ 553 მილიონ 500.000 ლარი შეადგინა, რაც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებით 8%-ით მეტია. საქართველოს ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული კონსოლიდირებული ანგარიშების მიხედვით 2019 წლის პირველ 8 თვეში ქართული ბანკების მთლიანი შემოსავლელი 7.4%-ით გაიზარდა და მან 2 მილიარდ 869 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. მათ შორის ზრდა შეიმჩნევა როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირების მიმართულებით. Beauty Lab-ი Facebook-ის ჯგუფში დაწყებული ბიზნესია, რომელიც უკვე 65,000 წევრისგან შედგება. Beauty Lab-ის საშუალებას გაძლევს სილამაზის სალონში ონლაინ რეზერვაციით ისარგებლოთ და თავი არიდოთ ზედმეტ ბიუროკრატიას. კომპანიამ უკვე შეძლო ჯიტას გრანტის მოპოვება და გაზაფხულზე უკვე საკუთარი აპლიკაციის შექმნას გეგმავს. მე დეტალს ლევან თაიღაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. ძალიან საინტერესოა, რომ Facebook ჯგუფის მეშვეობით დაიწყო ყველაფერი, უბრალოდ ერთ დღესაც გაგვიჩნდა იდეა, რომ გაგვიკეთებინა Facebook ჯგუფი, სადაც გავცვლით სილამაზესთან დაკავშირებულ ინფორმაციებს ერთმანეთში. Facebook ჯგუფი გადაიქცა პლატფორმად, სადაც მომხმარებელი და კომპანიები, სილამაზის კომპანიები უკავშირდებოდნენ ერთმანეთს. ჩვენ გამოვიდა, რომ გავხდით ხიდი, რომელიც იყო დამაკავშირებელი ამ ორი მხარის. გადავწყვეტეთ, რომ მოგვექნება მონეტიზაცია და კომერციალიზაცია მოხდა ჯგუფის, ანუ კომპანიები მოდიან ჩვენთან, იხდიან თანხას იმაში, რომ გააკეთონ რეკლამები და სპეციალური შეთავაზებები გოგოებისთვის და შემდეგ ჯგუფის წევრები სარგებლობენ ექსკლუზიური ფასდაკლებით და შეთავაზებით ამ კომპანიებისგან. ჯგუფის მეშვეობით გავიტანეთ ტექნოლოგიების და ინოვაციების სააგენტოს პროგრამაზე და გრანტის პროგრამაზე, სადაც უკვე მოვიგეთ 100,000 ლარი და ეს იქნება ონლაინ რეზერვაცია სილამაზის სალონებისთვის, სადაც ღილაკზე თითის ერთი დაჭერით ნებისმიერ მომხმარებელს საქართველოს ნებისმიერ სალონში შეიძლება რომ მარტივად დაჯავშნოს ნებისმიერი პროცედურა. დავიქირავთ კომპანიას, რომელიც ამზადებს ჩვენთვის აპლიკაციას, შემდეგი ეტაპი იქნება სილამაზის სალონებთან მოლაპარაკება, კონტრაქტების დადება, რომ მომხმარებლებს და კომპანიებს შორის არ იყო კარგი კომუნიკაციის ხერხი არ არსებობდა, როგორც შეეძლოთ ერთმანეთთან ესაუბროთ, კომპანიებს არ შეეძლოთ რომ მოესმინათ თავიანთი მომხმარებლების და შემდეგ ჩვენი ჯგუფის სახით გაჩნდა პლატფორმა, სადაც ადამიანებს, კომპანიებს უკვე შეეძლოთ რომ მოესმინათ თავიანთი მომხმარებლებისთვის, რა პრეტენზიები ჰქონდათ, რა მოსწონდათ, რა არ მოსწონდათ და სერვისი რეალურად მართლა გამოსწორდა ჩვენი ჯგუფის დაარსების შემდეგ. იქნება შეფასების სისტემები, იქნება როგორც რივიუები, ასევე რაღაც ფულების მინიჭების საშუალება და იქნება ძალიან კარგი პლატფორმა, სადაც ერთ-ერთი პლატფორმა იქნება, სადაც ეს სალონები ერთმანეთს კონკურენციას გაუწევენ და შეეცდებიან რომ დახვეწონ თავიანთი სერვისი. მგონია რომ საქართველოს ძალიან განვითარებული არის უკვე ამ ეტაპზე ამ მხრივ და ტექნოლოგიებთან ძალიან ახლოს ვართ, უკვე თითქმის ყველა სექტორის წარმომადგენელი ძალიან აქტიურად და კომფორტულად და ეფექტურად ხმარობს smartphone-ებს. შესაბამისად მგონია რომ ამაში პრობლემა არ იქნება. და გადაცემის ბოლოს გერმანიაში ყველაზე სახალხო და მასშტაბური ლუდის ფესტივალი დაიწყო. ოქტომბერფესტი ბავარიისა და მთელი გერმანიის ეკონომიკისთვის სერიოზული ტურისტული ბიზნესია. ორკვირიანი დღესასწაულიდან ქვეყნის ბიუჯეტი დამატებით ასობით მილიარდი ევროთ ივსება. რამდენი ტურისტი სელდებიან წელს გერმანიაში და რა გავლენას ახდენს ფესტივალი ბიუჯეტზე? მიშა ხაჩიძე მოგიყვებათ. სოფლიოში ყველაზე დიდი ლუდის ფესტივალი ოქტომბერფესტი შაბათს დაიწყო. სამხრეთ გერმანიაში ბავარიის დედაქალაქ მიუნხენში ზეიმი ორ კვირას გასტანს. წინასწარი გათვლებით წლევანდელი დღესასწაული მასშტაბური და გრანდიოზული იქნება. მიუნხენში 7-დან 8 მილიონამდე ვიზიტორის ჩასვლას პროგნოზირებენ. გასულ წელს კი ზეიმზე 6 მილიონი ტურისტი იმყოფებოდა, რაც 2017 წლის მონაცემებზე 1 მილიონით მეტია. ძალიან გახარებული ვარ და ვიმედოვნებ, რომ ამინდები კარგი იქნება, რათა ხალხმა მაქსიმალური სიამოვნება მიიღოს ღიაცის ქვეშ. ოქტომბერფესტი გერმანული ეკონომიკის ერთგვარ ტურბოდ მიიჩნევა. სადღესასწაულო ბიზნესი ბიუჯეტს მილიარდობით ევროთ ავსებს. საშუალოდ ბავარია ოქტომბერფესტისგან რამდენიმე ასობით მილიარდს გამოიმუშავებს. 2018-ში 364 მილიონი ევროს სასმელი და ბრეცელი გაიყიდა, ხოლო შოპინგისა და ტრანსპორტით გადაადგილებისათვის უცხოელებმა 255 მილიარდი евро დატოვეს. ღამის გათევაში კი 450 მილიონი დახარჯეს. ამ ორკვირიანი დღესასწაულისთვის დამატებით 12,000 სამუშაო ადგილი იქმნება. წლევანდელი 186 ფესტივალიდან გაცილებით დიდ მოგებას ვარაუდობენ.
ბავარიის ყველაზე დიდი სახალხო დღესასწაულის დაწყებას ბავარიის პრემიერ-მინისტრი დაესწრო. ლუდის პირველი კასრი მიუნხენის მერმა გახსნა. პირველი კათხის დაგემოვნების შესაძლებლობა კი პრემიერს ჰქონდა. ყოველ წელს გახსნაზე აქ ვართ, ძალიან გვიყვარს ეს ფესტივალი. წლევანდელი ზეიმის ფარგლებში ცვლილებებია ფასებზე. ლუდის ღირებულება წინა წელთან შედარებით 30 ცენტით არის გაზრდილი და 1 ლიტრიანი კათხის ფასი საშუალოდ 12 ევრომდეა. გაძლიერებულია უსაფრთხოების ზომებით. ოქტომბერფესტზე წესრიგს 600-მდე პოლიციელი და კერძო კომპანიის ასობით თანამშრომელი დაიცავს. ოქტომბერფესტის ისტორია 1810 წლიდან იწყება. მაშინ ღონისძიება პრინც ლუდვიგისა და პრინცესა ტერეზას ქორწილის დღესთან დაკავშირებით გაიმართა და მას შემდეგ ტრადიციულად ყოველ წელს იმართება. გასული საუკუნის 20-იან წლებში ფესტივალი ომების, ეპიდემიებისა და ჰიპერინფლაციის გამო რამდენჯერმე გაუქმდა. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.